რამე აი თქვენებური კარგი ლექსის ამშობლოზე წაგვიკითხეთ თქვენ ჯერ რა ომახია ხო რა იცით რა მე წაგიკითხავთ ლექს როგორ მინდოდა რომ მე ცხოვრ ამ ქვეყანაზე კი ბატონო აბა ერთის პირობით ჭყურვალისათვის მიმატანინე წყალი მევალისათვის მიმატანინე ვალი გზაბნეულისთვის მასწავლებინე გზები შეუწამლავი შემაწამლინე ზღრები მომაზებლინე სხვაგან დამარხული ძმები ამ ჩემს მამულში დამამარხვინე ძვლები მათ ქმევინე ქვეყნად სიცოცხლე ღირდა მერე წამოვალ წამოვალ საცაგინდა დიდი მადლობა ჯანსუღ ჩარკვიანის ამ ლექსით ამ ბლოგს ვასრულებ თუმცა